ავტონომიის გაუქმების გარეშე სკოლის არის აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება. როგორ? სწორი რა მეთოდით სკოლის დირექტორები დაიბარა სამინისტროში? ეგნატიშვილს გავიგე კითხვის. მე ჯერ იმაზე გვასხობთ, მაგალითი მოგიყვანეთ, რისი კორექტირება გახდა მაგალითად საჭირო. რითი და რეგულირებით, შეიძლება გაწერილი რეგულირებით, რომ ზრდას გარკვეული ლიმიტები აქვს იმას, რამდენად შეიძლება გააზარდოს თუნდაც ავტონომიურმა სკოლამ დაქირავებული ბიუროკრატების, არამასწავლებლების რაოდენობა. Ეს ყველაფერი ხდება გადასახდის გადამხდელების მშობლების ფულით, ბავშვების მშობლების ფულით. Მაგალითი მოგიყვანეთ, სწორ გადაწყვეტილებას როგორი კორექტირება დაჭირდა მომავალში. Რაც შეეხება თქვენ ამ მაგალითებს, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, რომელიც მე მესმის ხოლმე ხშირად, როგორც კრიტიკა ახანდელი ხელმძღვანელობის, მე არ მომისმენია ეს კონკრეტული საუბარაზე თქვენ საუბრობთ. Რამდენადაც მე ვიცი, შეიძლება ეს აუდიო ჩანაწერი ნახოთ, რომელიც არ გამოპროტესტებს კონტექსტი. ხო, ვერაფერს ვერ გახსენებ. კონტექსტი ამართლებს თქვენ სისხლს დავლევ ამ ფრაზას. Ვარ დავამთავრებ, მაშინ არაფერი არ გამართლებს ჩემ პასუხს. Თუ საუბარია იმაზე, რომ მინისტრი თავის პოლიტიკურ გზავნილს არასწორი ეპითეტით აგზავნის, ეს არის ერთი პრობლემა. ისედაც თქვენ საუბრობთ, რომ ფუნდამენტური გადახედვა მოხდა რაიმე სახით სკოლის ავტონომიისა, ჩემი აზრით არასწორია. თუ დირექტორი ან ნებისმიერი საჯარო მოხელე რაიმე სახით გადასახადის გადახდების ფულის ბოროტად გამოყენებაში იქნება შემჩნეული, ან კორუფციაში იქნება შემჩნეული, ან არაკეთილ სინიციერად მოეპყრობა თავის მოვალეობებს, ჩვენი კურსი პირველივე დღიდან იყო ძალიან ხისტი და ძალიან მკაცრი რეაგირება ამაზე. ყველა ეტაპზე რეფორმის. ბატონო, კიდე კონტექსტი შეგახსენებთ, როდესაც ეს რვა დირექტორი. გადავდივარ მეორე მაგალითზე. კი ბატონო. როგორ მეორე მაგალითზე? კონტექსტი იყო სხვა, დიახ. კი, არა, უბრალოდ თქვენ ეს ორი რამე დაუკავშირეთ, რადგან ხვდები ეს ორი ერთმანეთთან დროში დაშორებული მოვლენაც არის ამავე დროს. რაც შეეხება მეორე. არა, ეს მოსწავლეების აქცეს უკავშირდება ეს ფრაზაც და ეს დირექტორების. არა, მე მგონი ცდები და თუ გადაამოწმებ დარწმუნებით, რომ ცდები. დროში არის დაშორებული ერთმანეთისგან და ბრალდების სახით, როგორც მე მოვისმინე, ის ეხებოდა ფულის ცენტრალური ბიუჯეტიდან გადარიცხული ფულის ბოროტად გამოყენებას. პირველი და დროშიც დაშორებული იყო. რაც შეეხება მეორე მოვლენას. თუ რომელიმე დირექტორი 13 სკოლას ეხებოდა და 8 დირექტორის გათავისუფლება იყო სხვა საკითხი. ო, მაგას გულისხმობ, დროშის და საკითხებში დაშორებული იყო მეთქი. რაც შეეხება რომელიმე დირექტორის გადადგომას. ბუნებრივია, მე არ ვიცნობ არც დეტალებს ამ საქმის და ვერც ვერ მოგახსენებთ უფრო მეც ვიდრე თქვენიცით ამ მომენტში, მაგრამ თუ რომელიმე დირექტორი, რომელიც ფუნქციებში შედის ძალიან კონკრეტული საკითხების მოგვარება ავტონომიურად, თავისი რაიმე სხვა ლეგიტიმური სამოქალაქო მოსაზრებით გამოიყენებს თავის თანამდებობას და საკუთარ მოსწავლეებს წაახალისებს საზოგადოებრივ აქციაში მონაწილეობისკენ საკუთარ თანამდებობის გამოყენებით ან მასწავლებლებს, ეს არის ჩვეულებრივი დარღვევა. თუ რომელიმე დირექტორმა, როცა ის მხილებული იყო ასტრამეში და გადაწყვიტა, რომ გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. წახალისება, თუ ბავშვები წავიდნენ, ეს მათი კონსტიტუციური უფლებაა, არავინ არ უკრძალავს ბავშვებს. ბავშვები არ არიან ჯერ დიდები, არიან მოძველები, მოსწავლეები. თუ მათ სკოლა გააცთინეს და წავიდნენ აქციაზე. სრული უფლება აქვს რა აქციაში მიიღონ მონაწილეობა, მაგრამ დირექტორს არა აქვს უფლება საკუთარი თანამდებობა გამოიყენოს რაიმე სახის მიმართულებით თუნდაც საკუთარი მოსწავლეების საკითხებში. ამ თვალსაზრისით ჯერჯერობით სამინისტროს არ მოუწოდებია. კი ბატონო, მე არ მინდა რა ხარ ჩვენ. ერთიანდებით უნდა დავასრულო მაინც ეს ყველაფერი. თუ ამის შემდეგ, როდესაც ამას მოყვა ძალიან მკაცრი შეფასება, მათ შორის საზოგადოებრივი შეფასება ძალიან მკაცრი. რომელიმე დირექტორმა გადაწყვიტა, რომ გადადგომის შესახებ წერილი დაეწერა, ეს არის მისი საქმე. თუ მე თვლიდა, რომ არ უნდა გადამდგარიყო, ესეც არის მისი უფლება. ამ საკითხში კანონი არის ძალიან მკაფიო და თუ არ ვცდები მინისტრმა ამაზე კომენტარი გააკეთა. ბატონო, მე იმედი მაქვს, რომ ამაზე ჩვენ მინისტრთან ვილაპარაკებთ უფრო კონკრეტულად ამ თემაზე. მინდა კითხოთ ხელისუფლებასთან დაკავშირებით, ხელისუფლებაზე. დღევანდელი გამოკითხვებით, ბოლო გამოკითხვებით, ხელისუფლებას ძალიან მაღალი რეიტინგი აქვს, როგორც სააკაშვილს, პრეზიდენტ სააკაშვილს, ასევე ნაციონალურ მოძრაობას. და ამ ფონზე ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს ოპოზიციას. ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც ნაციონალურ არხებზე რბილად რო ვთქვა, ხელისუფლების კრიტიკა არის მის და არცეთ არხსი არ არის საგამოძიებო პროგრამები. ამ ფონზე ფიქრობთ თუ არა, რომ ხელისუფლებას არ აყავს არც მაკონტროლებელი, არც დამაბალანსებელი ძალა და ის დგას საშიშროების წინაშე, რომ აქვს შესაძლოა კონდეს თუნება თავისი ძალაუფლება, გაუკონტროლებელი ძალაუფლება გამოიყენოს ბოროტად. მე ბოროტად გამოვიყენებ მცირე დროს, იმის თუ წინა კითხვაზე ერთი წეანდებით კიდე გიპასუხოთ და მაგალითს მოგიყვანთ, გაგრძელების ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის, რომელსაც ძალიან მცირე ყურადღება დაუთმეს ჩვენმა ჟურნალისტებმა, განსაკუთრებით კრიტიკულმა განწყობილმა, თუნდაც ეგრეთ წოდებული ბჭყალებში ლიბერალური ფრთიდან, ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც მოხდა წელს, ეს არის ეგრეთ წოდებული წამახალისებელი მექანიზმის შექმნა, რასაც affirmative actions უძახიან ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებაში, უმაღლეს განათლებაში. ეს არის ჩვენი სომხური და აზერბაიჯანული წარმოშობის საქართველოს მოქალაქეების მიმართ განხორციელებული ეს სქემა, სადაც მათ შეუძლიათ მშობლიურ ენაზე ჩააბარონ გამოსვლა, შემდეგ კონდეთ წვრთნა ქართულ ენაში
და უჩნდეთ რეალური შანსი ამ აქამდე ძალიან იზოლირებული საქართველოს კუთხების ახალგაზრდებს ჩვენ უმაღლეს განათლებაში მოხდნენ, მაგრამ მთელი ეს წლები ისინი იყვნენ ფაქტობრივად იზოლირებულები. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია, ცალსახა და ამაზე მე მგონი. კი ბატონო. თანმიმდევრულობა. დაუბრუნდეთ ჩემს ბოლო კითხვას. მე ბუნებრივია მოხარული ვარ, რომ რასაც ქვია, საქმიანობის შეფასებით დაწყებული და ამთავრებული პოტენციური საარჩევნო რეიტინგით მართულ პოლიტიკურ გუნდს, მის მთავარ ფიგურებს, პრეზიდენტს და მრავალ სხვას აქვს ძალიან მაღალი შეფასება ჩვენი ამ შეურბეს. ეს არის დიდი პატივი, დიდი პასუხისგებლობა, უფრო დიდი პასუხისგებლობა. მაგრამ მინდა ასევე შეგახსენოთ, რომ ჩვენივე მოკლე ისტორიაში ძალიან კარგად გამოჩნდა ბევრჯერ, რომ ამ ტიპის მხარდაჭერა პირველ რიგში, როგორც ვთქვი, ნიშნავს დიდ მოლოდინს და დიდ პასუხისგებლობას. და ჩვენი ამბშეულები და ჩვენი საზოგადოება არა პირიქით, პირიქით ამ შემთხვევაში თქვენ კონკრეტულ ხელისუფლებაზე არ არის საუბარი. გეთახობთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის იმ შემთხვევაში, თუ საზოგადოება არ არის თავისუფალი. მე ჩვენს კრიტიკოსების იმ ნაწილს, ვინც ასასრულებს, ფუნდამენტურად არ ვეთანხმები და ვარ ბევრად უფრო დიდი აზრის ჩვენ საზოგადოებაზე. ყველა ნაწილზე, მისაზე, როგორც მომხრეებზე, ისე ოპონენტებზე ხელისუფლების, ან თითქმის ყველაზე. ამიტომ ეს მაღალი ნდობა ნიშნავს მოლოდინს სერიოზული მომავალი მუშაობის და შედეგების. და ყველა მომენტში, როდესაც ხელისუფლება მოდუნდება, თუ კი ის მოდუნდება და იმ დაკვეთას არ შეასრულებსაც არის საზოგადოებიდან, ეს მას დახვდება წინ არჩევნებამდეც და არჩევნების დროსაც განსაკუთრებით. ეს ჩვენ ვნახეთ მოკლე მონაკვეთშიც ისტორიის და ეს ის ყველამ და მხოლოდ უგუნურმა შეიძლება ეს არ იცოდეს. რაც შეეხება იმ ნაწილს კითხვის თქვენ შეხსვის შეფასებითი შეცდგონათ, რომ კრიტიკა საერთოდ არ ისმის, თქვენ ალბათ უნდა დააზუსტოთ, თქვენ ალბათ გულისხმობთ, რომ სარედაქციო თვალსაზრისით ძალიან კრიტიკული არ არიან ტელევიზიების ერთი ნაწილი. არ არიან, ვერცერთ კრიტიკულ სიუჟეტს ვერ მომიყვანთ სარედაქციო. ანუ ისევ ტერმინებზე ვერთახდები და თქვენ ჩვენი ოპონენტების ხმა ისმის ყველა არხზე ყოველ საღამოს. გეუბნებ ჟურნალისტურ კრიტიკას და არა თქვენი ოპონენტების კრიტიკას. კარგი, მაგრამ დააზუსტებთ ხოლმე. ხო, ამას გულისხმობთ თქვენ ამ სტანდარტების თვალსაზრისით. ამაზე საერთოდ აღარაპირებ, ეხლა კომენტარ შესვლას არის დრო გვაქვს, რომ დისკუსია ვაწარმოოთ ჟურნალისტურ სტანდარტებზე და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ხა ნაციონალურ არხზე ვიმყოფებით, თუ არ ვცდები და თქვენ ალბათ არ მიაკუთვნებთ არც თავს, არც თქვენ სხვა კოლეგებს იმ რიგს ჟურნალისტებს, ვინც კრიტიკულ კითხვებს არ სვამენ. ჩვენი საუბარიც ამის მაგალითია. ამიტომ თქვენი შეფასება როგორც მინიმუმ არ არის სრულფასოვანი და მთლიანი. საერთოდ დღეს ლაპარაკი იმაზე, რომ იმის გამო რომ ხელისუფლება არის წარმატებული, საფრთხე ემუქლება საქართველოს ლიბერალურ დემოკრატიულ კურსს, ჩემი აზრით არის უსაფუძვლო. არა, ესე არ არის. მეკითხა ბატონო გიგა, მეკითხა იმ შემთხვევაში, როდესაც ისე დასვით კითხვა და მე როგორც საჭირო ჩათვლი ისე გაგეცეთ პასუხი. არა, ანუ ჩემი კითხვის ინტერპრეტაციას ნუ მოახერხეთ მაშინ. კულტურის განვითარებას და ტრადიციული პოლიტიკური პარტიების, ძლიერი პარტიების შემოკლებას ეს გამოწვევა არის. ეს გამოწვევა ეხება ყველას, მათ შორის მართლ პარტიასაც. შეიძლება უფრო ნაკლებად ვიდრე სხვებს. თუმცა აქაც მე გამოვყოფდი შედარებით პოზიტიურ დინამიკას. ჩვენ ნახეთ ბოლო არჩევნები, ჩვენ ნახეთ, რომ ეს არჩევნები იყო პირველი ჩვენს უახლეს ისტორიაში და ძველ ისტორიაში, თუ იქამდე არ ქონდა ტრადიციები, როდესაც დამარცხებულმა სერიოზულად დაპირისპირებულმა პოლიტიკურ ფიგურებმა, კრიტიკოსებმა, მათ შორის ხელისუფლების, დღემდე აღიარეს არჩევნების შედეგები, თუმცა კრიტიკულ კონტექსტში, მაგრამ შედეგები აღიარეს, მიულოცეს გამარჯვებულს და შემდეგო კონტაქტი გამარჯვებულს და დამარცხებულს შორის. შეიძლება დაალაგებული და ტრადიციების დაალაგებული ტრადიციების ხოლი ქვეყნისთვის ჩვეულებრივი რამეა, ჩვენთვის ჩვეულებრივი რამე არ იყო და ეს რომ ეს მოხდა, ეს არის კარგი. ასევე შეიძლება დააკვირდეთ რა ტიპის პოლიტიკურ პარტიებმა მოიპოვეს წარმატება საპროტესტო ელექტორატში. კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის, ამაზე არ იყო ჩემი გასაგები. ამას ჭირდება მუშაობა, ამას ჭირდება ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, ჭირდება შრომა და პოლიტიკური ხედვა იმისთვის, რომ გაამყაროს საკუთარი მხარდაჭერა. კი ბატონო, ეს პოლიტიკური ძალები და შეფასება აქვს მართლ პოლიტიკურ ძალას არ ზღუდავს და პირიქით ზოგჯერ შესაძლებლობებს კიდევ უფრო უფართოვებს ოპონენტს, თუ კი ის მუშაობს სერიოზულად და არ არის დაკავებული მხოლოდ რაღაც ზოგადი ფრაზების სროლით სატელევიზიო ეთერში. თქვენი ეს ოპონენტები, ოპოზიციური პარტიები ძალიან კრიტიკულად შეხვდნენ კონსტიტუციის შეცვლას. მათმა უმრავლესობამ განაცხადა, რომ სააკაშვილმა თავის თავზე მოირგო ეს კონსტიტუცია, რომ ეს არის შანსი მისთვის გაიხანგრძლივოს ხელისუფლებაში ყოფნა. სხვათაშორის იგივე ზეს წერდნენ საერთაშორისო პრესაში. ალბათ თქვენც იცით, თვალყურს ადევნებდით იმ დროს საერთაშორისო პრესას. რამდენიმე ძალიან გავლენიანმა საერთაშორისო გამოცემამ მოიყვანა პუტინის მაგალითი, რომ სააკაშვილმა შესაძლოა პუტინის გზა აირჩიოს. ფიქრობთ თუ არა, რომ ეს შიში არ არის და ეჭვები არ არის საფუძველმოკლებული? მოდი რიგრიგობით მივყვები. პირველი საერთაშორისო გამოცემაში მრავალნაირი მოსაზრება გამოითქვა, თქვენ ხართ ერთი მოსაზრება ახსენეთ. მეორე, როგორც წესი ეს იყო იქსა ჩვენ ვიხილეთ ამ თემაზე საუბარი. ეს იყო შიდა დისკუსიიდან გამომდინარე. თქვენ გონიათ რომ ვინმე ჩვენს გარეთ იგონებს ჩვენ ნაცვლად
როგორია შიგნით დისკუსია საზოგადოებაში და ბუნებრივია.